ვაიმე. ჩვენი შემდეგი რენდომ ჩელენჯი. ეხლა ვინ აიღებს და ვინ აირჩევს, გადაწყვეტეთ ერთმანეთში. მოდით, ავიღეთ. წაგვიკითხეთ უკანა მხრიდან. ბოთლი ხელში. ბოთლი ხელში ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხელგაშლილი ეს უნდა გქონდეთ ხელი და ბოთლი უნდა გეჭიროთ ხელში. ვისაც უფრო მალე ჩამოუვარდება ხელი, ის არის წაგებული. გაშალეთ ხელები, დაადეთ ეხა წყალი და ეხა გაუშვით. და დავიწყოთ. რთულია? არა. თქვენთვის? არა. მძიმეა? ვაფშე არა. არ ნებდებიან, მაგრამ სახეზე ისეთი ისტერიული ღიმილი აქვთ. რა გეღალა? ცოტა ხანში დამეღლება. თქვენ? ვაიმე. წინა უნდა გქონდეს წინ, ხო, წინ არ უნდა დაგივარდო. ესე არ დავარდე. მოდი ვარ. დამივარდა. ნუ ამ ჩელენჯში სიძლიერემ კი არა, ზოგადად სილამაზემ აჯობა. ასე რომ გილოცავთ. მადლობა. არ ვიცი, კარგი იყო და მომეწონა. ალბათ რომ არ მოგერიდოთ და მიიღეთ მონაწილეობა ეს. ჩელე. თქვენ შედიხართ, თქვენ ირჩევთ რას აფასურებს აუქციონში კი არა ჩელენჯში გსურთ მონაწილეობა 10, 100, 1000. ესეთი მარტივი ჩელენჯებით იგებთ თანხას. მარტივია. ასე რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩელენჯში.